ვიმოგ წუ თემას თემას ძალიან მე ნანდება თემას კი არა ფანტასტიკური ორი პერსონა ყავს ხებანდელ ტყის კოჩი ჩვენ დღეს ჯერ კიდევ მეორე ბლოკია ჩვენი სტუმარია ბესოხაინდელა ფოტოგრაფი კოლგას დამფუძნებელი განოცხადებს საუბარს გურამ თიკანაძეზე ისევ ძალიან ისეთი მარტივი კითხვა რომელია თქვენთვის ყველაზე ევროპული ფოტო გურამ თიკანაძის რთული კითხვა ძალიან ძალია ხო ძალიან ძალია საჭირო რთული კითხვა ფოტოს ესე გამოყოფა მიჭის გურამ თიკანაძის რეპერტუარ ესე ბოდიში ამ კოლექციიდან და ზოგადად მის შემოქმედებიდან თუმცა ნუ ყველა ფოტო რაც მახსენდება და რაც ჩვენ თუნდაც აი ამ გამოფენაზე გვაქვს გამოტანილი რომელიც დღეს მიმდინარეობს ყველა ფოტო არის ჩემთვის აკულტო და ბევრი ისეთი ფოტოა რომელიც დაუშვათ არ იყო ცნობილი აქამდე თუმცა ნუ ვინახებოდა იასთან კომპიუტერში ასე ვთქვა და მოხდა ყველაფრის გაცოცხლება და ყველა ფოტო აქედან არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩემთვის იმიტომ რომ ეს ქნის ძალიან ისეთ დადებით განწყობას რა განწყობას იმისას რომ ეს იყო პერიოდი როდესაც ეს ადამიანი მოღვაწეობდა და როგორ უყურებდა იმ პერიოდის საქართველოს იქნებოდა თუ იმ პერიოდის მოვლენებს ხო მას იგი იღებდა ყველა ბევრ რამეს იღებდა რა თარო გავწიოთ ხო მთის გარდა ის იღებდა უამრავ ფოტოს ყოფიც თუნდაც რა დღეს მისი ეს ცნობილი სერია დღესასწაულებს რო იყოს ხო ეგრეთ წოდებულ საბჭოთა დღესასწაულებს ხო ტურაშვილი ეძახის რაღაცებ დაასათავრა და თუნდა რევოლუცია რომელიც არ ყოფილა მაგალითად ხო ეს რაღაცა ინსცენირებულ დღესასწაულებს როგორ იღებს ეს არის აი განსაკუთრებულად კარგი სანახაობა ბატონო ეს აი ახლა თქვენ დროზე საუბრობთ სწორედ და ეპოქაზე მინდა ვისაუბრო ყოველთვის ოდესაც ხელოვანი მის შემოქმედებას ქმნის რა თქმა უნდა იქ მნიშვნელოვანია გავითვალისწინოთ რა ეპოქაშია ის შექმნილი რამდენად არ მინდა სიტყვა ვიხმარო რომ ჯდებოდა მაგრამ აი რამდენად აი ჩარჩოებში იჯდა თქვა საბჭოეთიდან გამომდინარე ამ ზუსტად ის გურამის შემოქმედება ზუსტად ის არის რომელზეც თავისუფლად შეგვიძლია ვილაპარაკოთ ეს არის თავისუფლების ქარტია მოდი ესე ვთქვა ხელოვნებაში ხო ფოტოგრაფიაში კი არის ჩვენი გარიჭი როგორ ეს პროტესტია ერთგვარი მე ვიტყვი უბრალოდ თვითონ გურამი იყო იმდა თავისუფლების მოყარე ადამიანი ხო ორი გურამი თქვენ კარგად დაიწყეთ ხო მეც მან კონცეფციას მიუყვები უკვე წლები მაგრამ მან დეკლარაციებისთვის აღარ ეცალა დისიდენტობისთვის და ეს იყო უბრალოდ აი ცისკენ სტრაფა იყო ხო ეს ხო არის თის მარტო თის სტრაფისკენ ხო სტრაფა ხო არ იყო ეს არის ეს იყო ცისკენ სტრაფა ხო თავისუფლების კეთება. და მე შევედავამატებდი ეს ხო თავისუფლების ექსტაზისი. რა თქმა უნდა. აი რა იყო ამ ექსტაზის თავად. ეს ჰეროიკა იყო ჩვეულებრივად ბიჭების იმ პერიოდის ესეთი გამორჩეული ბიჭების, თუნდაც თაობის, თუნდაც ბატონი გურამი. ეხა თქვენი სტუმარი რო იყო, ხო ეს ხო არ იყო განყენებული გურამ თიკანაძე, თუნდაც ან გურამ ჩვეულე ტიპები იყვნენ რა ბიჭები იყვნენ თბილისელი ხო თბილისელი ბიჭები რომლებიც რაღაც ისაბაძები ხო აი რაც პოლიტიკა იყო არც სხვა რაღაც ისეთი რაშიც სიტყვაზე დაკავდებოდნენ ხო მათი ვისრაფება იყო ცა ხო აქეთ გეოლოგია მთა მყინვარები თავისუფლება მოდი ესე ვთქვა აი ეს ოთ ტიპი რაც ითქვა ხო ეს დათბობის პოლიტიკა ხუშოვისეული ამან შექმნა ეს გარემო ნამდვილად იმიტომ რომ ეს სტალინის პერიოდიდან ტოტალიტარული იყო იქ არანაირი გამოვლინება თავისუფლების არ შეიძლება და იქ აუცილებლად განადგურდებოდი ხო იქ არ იყო პრეცედენტიც კი არ იყო ფაქტიურად რომ სისტემის წინაშე ვინმე წასული იყო ეს ფოტოგრაფიაში ხო ვერ წავიდოდა ხო თავის დროზე კი იყო რა თქმა უნდა როჩენკო და მისი ეს ის მაგრამ მაგრამ მალე დამთავრდა რა თქმა უნდა მაგრამ ის მაინც რაღაც ჩარჩოების ხალხი იყვნენ ეგ მაინც საბჭოთა პერიოდია და დასაწყისი იყო ეს იყო თავისუფლების სამხრეთ პერიოდის რეპრეზენტაციული ფოტო წაი ასლაპარაკო ძალიან ძლიერი ფოტოგრაფია ისიც მაგრამ აი კითხვისგან გამომდინარე ვამბობ რომ ეს არ იყო საბჭოთა
ფოტოგრაფია გურამ ტიკანაძის. მაგრამ არც ანტისაბჭო. არა, არა, ეს იყო თავისუფლების ეს იყო რა, გამოძახილი. რამდენად იქონია, ვთქვათ, გავლენა გურამ ტიკანაძის ხელოვნებამ შემდეგ უკვე ქართული თანამედროვე ფოტოგრაფიის განვითარებაზე? Ну, ჩვენ ახლა თავისუფლად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ყავს გენიოზი ფოტოგრაფი, რომელიც პრობლემა გაიცნოს. ჩვენ კი ვამბობთ, აი პოლონური ჟურნალი იყო ნახსენები, ჩეხური ჟურნალი იყო, ანუ ეს ის პერიოდია, რასაც მაინც საბჭოთა ოკუპაციის ქვეშ ყოფი ქვეყნები იყვნენ და მაინც არ ხდებოდა ასე ვთქვათ ქართული ფოტოგრაფიის გარეთ გატანა, ხო? კი, იბეჭდებოდა გურამი, მაგრამ ეს აი ეს არ არის ის, რაც უნდა ყოფილიყო, ხო? ჩვენ 2018-ში შევეცადეთ გვეჩვენებია ციგნის. მორდებული კონტრაბანდა უფრო იყო ეს დრო. ხო, რა თქმა უნდა, ხო, ეს არისო რაღაცა ხაზი, რომ აი ქართული ფოტოგრაფია, რამდენიმე ფოტო დაიბეჭდებოდა და მორჩა, ხო, და თანო იმდენად მალე დაასრულა ცხოვრება, რომ და მის შემოქმედებას ფაქტობრივად გაწყდა, ხო, ამიტომ მე მგონი როცა გარდაიცვალა ერთ-ერთ მე მგონი ფოტორევიუმ დაბეჭდა კიდეც სტატია. ხო, მაგრამ ეს ასეთი იმედი გარდაიცვალა ცნობილი ქართველი ფოტოგრაფი. ქართველი ფოტოგრაფი, ხო, კი, იმ პერიოდისთვის ნამდვილად ნიშნავდა, იმდენად დიდი იყო, ხო, ეს წყვეტა, ხო, რომ რა თქმა უნდა არის დრო უკვე იმისა, რომ გურამი რაღაცნაირად გაიცნოს სოფლიო ფოტოგრაფებმა საზოგადოებამ. ჩვენ ამის ყველაფერს ვაკეთებთ 2018-ში კონდა ფრანკფურტში წიგნის ბაზრობაზე გურამ ტიკანაძის პერსონალური გამოფენა. ძალიან კაი გამოფენა იყო ეს, იგივე გამოფენა რაც ახლა იმართება თბილისში, ზუსტად იგივე, უბრალოდ რაღაც ფორმატი შევცვალეთ და უბრალოდ სხვანაირად დაიწყო. მაშინ სხვანაირი სულსხვები ვიყავით კურატორები, ეხა არიან ლიზა ჩაშხენი და ეკა მონიავა, ძალიან ძლიერი ასე სახელოვნებო მიმართულებით გოგონები, რომლებიც მუშაობენ ლონდონში და შესაბამისად ესე ამ საქმეში გამოწვეთებულები არიან და ძალიან კაი ექსპოზიცია მართლა ყველას ვთხოვ, რომ ნახონ. მე ნახე და კიდე სხვანაირად არის. როდემდეა, მოდით შევახსენოთ მაყურებელს შესაძლებელი. ეს არის 29 მაისის ჩათვლით. ფაქტობრივად ყველა ეს დიდი გამოფენა ჩვენი ფოტოფოლკლორის ფარგლებში გურამ ტიკანაძის არის. ჩვენ რა თქმა უნდა 90 წლის იუბილეს შევეხმიანეთ, იმიტომ რომ ეს ის თარიღია, როცა ნამდვილად რაღაცნაირად აღინიშნოს. კი, საქართველოს ზოგადად გურამ ტიკანაძის 8 წელი დააფასა ნამდვილად იმ პერიოდში, განსაკუთრებით იმ პერიოდის თაობამ, განსაკუთრებით აი რადგან თვითონ იყო იმდენად, როგორ თქვა რა, კაი ადამიანი იყო, მოდეს ვთქვათ, იმდენად ყველას უყვარდა, რომ აი მარტო ის რა დღის, რომ როგორ მწერვალს დაერქვა გურამ ტიკანაძის სახელი, ხო, და Google Maps-ზეც შეიძლება შეხო გურამ ტიკანაძის მწერვალი არსებობს, ხო? ეს ხო მარტო ეს ხო არ არის აღიარება მარტო ქართულ, ეს ფაქტობრივად სოფლიო აღიარება არის და მარტო ფოტოგრაფიაც ხო არ არის, არის თავსულობის მიმართულებით. მან ისეთი ტრავერსი გააკეთა გურამ ტიკანაძემ. ესე იგი, ეგეთ რამე არ გაუკეთებია. 14 მწერვალი ერთდროულად დალაშქრო და მე-16 უნდა გაეკეთებიათ იყო გეგმაში და უბრალოდ ისეთი ამინდი იყო, რომ შეუძლებელი იყო, ხო, რომ ეს მე-15 უნდა გაეკეთებიათ. იმ პერიოდის 14 მწერვალის ერთდროულად დალაშქრო, ეს იყო აი წარმოუდგენელი რამე. აი ლაპარაკობდით ამ ეკიპირებაზე, ხო, თავსრულების ეკიპირებაზე, უნდა ნახოთ მართლა რა ეკიპირება ჰქონდათ. ხო, აი კი, არა, რა თქმა უნდა 60-იანში კიდე შედარებით ნორმალური ეკიპირება იყო, ვიდრე თუნდაც აი მე-19 საუკუნის პირველ გზამკვლელ კლუბებთან, ხო, მაგრამ მაინც შედარება არ არის. ის პერიოდში, როცა თამაშობს ბენზინი, რო ბენზინის რო გაგიტყდება ბოთლი, თან ხო მათ შუშის ბოთლებით მიქონდათ, ეს გაგეცინდება, ხო, შუშის ბოთლით რო წაიღო ესა რა ქვია, საწვავი იმაში მთაში გაუტყდათ, ვერთფებოდნენ, აი ძალიან ძიმე პირობებში გააკეთეს 14 მწვერვალიანი ტრავერსი 4 ქართულმა და ნუ იმ პერიოდში მიიღეს ვერცხლის მედალი საბჭოთა კავშირის ვერცხლის მედალი, ოქრო არ მიცეს, იმიტომ 16 არ იყო გაკეთებული, 16 რო გაკეთებიათ მიცემდნენ ალბათ, მანდაც შეიძლება ხო ეჭვი შევიპაროთ, იმიტომ ხო მანდაც რადგან ქართველები იყვნენ, ამიტომ ვერც ნუ ხო ნუ მათ სპეკულაცია შეიძლება ბევრი, მაგრამ ნუ ფაქტია
ყველაზე მაგარი შედეგი ჰქონდათ და მიიღეს ვერცხლის მედალი, ხო, აი უცნაურია, ხო? Ну, это ყველა ეგ იყო რა, მთავარი მიზანი იყო 16-მა დაელაშქრათ. შესაბამისად, ვამბობთ, ეს კაცი არ იყო მარტო ფოტოგრაფი, არ იყო მარტო მთასვლელი, არ იყო გეოლოგი, ხო? ეს იყო აი რაღაცა დიდი მოვლენა იყო რა, ხო? ამ ასაკში, 32 წლის ასაკში ტიპმა შექმნა მაგალითი, ხო? ჰეროიზმის მაგალითი. როგორც გურამ შეულიშვილმა, ასევე მან ორივე შეეწინნენ რაღაცას, ხო? რაღაცა იქ ჰეროიკული მაგალითი შექმნეს იმ პერიოდის და მომავალთაობების თვის. იმიტომ რომ მე მახსოვს ახლა მე პირველად რომ გავიცანი გურამ სიკანაზე, ეს იყო ისო ფოტოთი გავიცანი, ხო? იმ სმენოდა რა თქმა უნდა. 2014-ში აი რომ ჩაუჯექი რასაც ქვია ის ფოტოგრაფიას, ну машина აღმოაჩინეს ვინ იყო და რამდენად დიდი იყო ეს ადამიანი იმ პერიოდის და შემდგომი პერიოდისთვისაც თუ გითხავ და რა შეეხება მის საბჭოობას ის ნამდვილად არ იყო საბჭოთა ადამიანი ამ გამოფენისთვის ტექსტის რო იწერებოდა სათაურიც ირჩეოდა და ტურაშულმა დაარქვა დათომ სხვა საბჭოთა ადამიანი ანუ საბჭოთა ადამიანი მაგრამ სხვა ალტერნატიული ადამიანი იყო და ეს ნამუშევრები საკმაოდ თანამედროვეა მისი ნამუშევრები ძალიან ძალიან გვაგონებს ხოლმე აი სხვა სხვა ფრანგული ფოტოგრაფიის ან კორიშეების ნამუშევრებს და არა ვარ დარწმუნებული რომ ის ესე კარგად ისნობდა თუნდაც იმ პერიოდის ფრანგულ ფოტოგრაფიას ან სამსოფლიო ფოტოგრაფიას გულისხმობ აი ეს სიღრმისეულად ხო აი წიგნებს არ ამგონია რომ ხედავთ რა თქმა უნდა ინფორმაციის ხო რა თქმა უნდა მაგრამ ეს არ იყო სიღრმისეული ცოდნა რა გურამ თიკანაძე და ქალაქი ანუ როგორც ახლა მოთხოვნა ურბანული დისკურსი მის ფოტოგრაფიაში ჩვენ ნუ პრინციპში გურამ იღებდა თბილის მე რაც მახსენდება თბილისია როგორც ქალაქად ეს გადაღებული და უნიკალური არა ის თბილისი გვიყვარს ჩვენ ყველას ის შავთეთრი თბილისი აი ძალიან ის არის რა ხო რო უყურებთ ხოლმე თითქოს ხო საბჭოთა პერიოდია და თითქოს რაღაცები არის ხო ისეთი რაც მაგალითად გვინდა რომ მაქსიმალურად მოვიშოროთ მაგრამ ეს ჩვენი ნაწილია კი ბატონო არის ის არქიტექტურა ის ყოფა ის ადამიანების სახეები აი სითბო ხო ნუ ეს არის ძალიან ესეთი სამბეშტავი რა სითბო რაღაც ეგზისტენციური დაცულობის გზნობა უსაფრთხოების ზრუნვა ზრუნვისნობა ეს ყველა ეს მე ხლა რა ჩამოთვლილი ეს კონცეფტებია მაგრამ ეს ყველაფერი რეალურად მოდის რომ დაასთავარეთან გადაღება იწოდა ძალიან მაგართან ესე და ისე იღებდა რომ არ შეიძლება არ მოგეწონა. აი რა იყო კინო ტერმინი თუ იყვით მის სუბიექტური კამერის მთავარი რა ვიცი, ჯადო თუ რა. ანუ დრამაშემოიდა ხო ეს ფარული კამერა შეედავდა ძალიან მაგარი კომპოზიცია, აი ესეთი რა დახვეწილი კომპოზიცია. არ ვიცი რამდენად ისწავლა ეს, მაგრამ ანუ მისთვის იყო აი აი არსებობს ორი ტიპის ფოტო, ხო? ერთი არის ეს ეგრეთ წოდებულია ესეთი სტუდიუმის ტიპის დათქმული ფოტო. აი, ვიცი რამდენი ფოტო არსებობს. ხო, მაგრამ ნუ ძეთაზღვეს ორი. ხო, დღეს ხო. აი, ამაზე რეფლექსია მას არ ქონია და არ ასხნა ამის. ხო, არა. საერთაშორისო მე ძალიან მომწონს სტუდიური ფოტო, აი ძალიან ვაფასებ. მაგრამ ნუ გურამი არ იყო სტუდიური ტიპი, ზოგადად გურამს ვერ დასვავდი რა ოთახში რა არის ოთახის კაცი. განათებაზე ემუშავა და დაეგენა ტიპი და ეს ძალიან პიროვნულ ხასიათს ხო რა თქმა უნდა აი ამდენად ფართე ტიპი იყო ხო მე კი არ ვაკნინებ ამ სტუდიურ ფოტოგრაფებს თუ და ხო სხვა არის სხვა ტიპი იყო მის ორ კამერით რო დადის ტიპი ხო გინახავთ ხო ორი კამერი უკი რა დგინდა ხო თუ მაგრამ არის ხო აი ტიპი ფოტოგრაფიული ის სულის მატაებელი ტიპები რა რო აი ორი რაღაც ერთი რაღაცას ისაც ვერ გიკეთებს რომელსაც მეორე გაგიკეთებს ხო რომელი გამოიყენო როდის ამას ხო ძალიან მაგარი ცოდნა უნდა ბატონო ესო სამწუხაროდ ჩვენი დრო ამოიწურა და საუბრის დასასრულს მოდით კიდევ ერთხელ შევახსენოთ მაყურებელს სად და როდის არის შესაძლებელი ბატონი გურამ აი გავთვი ბოდიში ხო გურამ თიკანაძის გამოფენა სხვა საბჭოთა ადამიანი მიმდინარეობს რუსთაველის 27 ნომერში ზურაბ წერეთლის თანამედროვე ხელოვნების მუზეუმში იმ 29 მაისის ჩათვლით 29 მაისის ჩათვლით იქ სადაც გურამი არის გაზდილი ალექსანდრე ჭავჭავაძის ქუჩაზე და მოპირდაპირე მხარეს არის ზუსტად სიმბოლურია ესეც უღმესი მადლობა მინდა გადაგიხადოთ სტუდიაში მომზადებისთვის გისურვოთ წარმატებები და კვლავ გელოდებით ეს კოდის გადაცემაში ჩვენი სტუმარი გახლდათ ბატონი ბესო ხაინდრევა ფოტოკურიულ ქოლგის დამფუძნებელი ჩვენ სულ ცოტა ხნით შევისვენებთ და დაგიბრუნდებით რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ არ გადართოთ.